თანამშრომლობის მოგესალმებით სპორტის დაფა საზოგადოებრივი მაუწყებლის პირდაპირ ეთერში მე და ლუკა ჭოჭუა ძალიან ბევრ საინტერესო თემაზე გესაუბრებით ტრადიციულად სპორტულ თემებზე და გვეყოლება სტუმარი პირველივე ბლოკში სტუმარი გახლავთ საქართველოს ფარიკაობის ფედერაციის პრეზიდენტი ზაზა მჭედლიძე პირველ რიგში ბატონო ზაზა დიდი მადლობა რომ მოიცალეთ ამ დაკახვებულ პერიოდში ასე ვთქვა და მოხვედით ჩვენთან გადაცემაში სტუმრად კიდევ ერთხელ ვეთქვი ჩვენს გულშემატკივარს და მაყურებელს რომ 12 და 17 ივნისის ჩათვლით თბილისში გამართება ევროპის ჩემპიონატი ფარიკაობაში და როგორ მიმდინარეობს მოსამზადებელი ეტაპი და დასრულდა თუ არა ეს მოსამზადებელი ეტაპი მზადარი თუ არა თბილისი ამ მასშტაბური ტურნირისთვის. ნამდვილად დიდი ღონისძიება ტარდება საქართველოში რეკლამ სრულად მთელი ევროპული ფარიკაობა და ფარიკაობის ოჯახი ჩამოდის და დააგძლებს მოღვაწეობას თბილისში ამ დღეების განმავლობაში. ესე იგი 12-ში დაიწყება შეჯიბრი, დამთავრდება 17-ში და მაგურგვინებელი იქნება ხვით ფარიკაობაში გუნდურით და დაიხურება მას შეჯიბრი. მანამდე თბილისში ტარდება ევროპის კონფედერაციის ამასკომის ხდომა იქნება, რომელიც იქნება 10-ში და 11-ში იქნება კონგრესი ევროპის კონფედერაციის. რაც შეეხება მოსამზადებელ პერიოდს, ჩვენ ძალიან ადრევე დავიწყეთ ჩვენმა ჯგუფმა, ესე იგი და ფარიკაობის ფედერაციამ სპორტის სამინისტროს და ერთად აღნიშნული ღონისძიებისათვის მომზადდება და ყველაფერი გავაკეთეთ. შეფასებები ძალიან კარგია და ბრწყინვალე არის. ჩამოსულები ყველა მანამდე ექსპერტები და დააფალირეს ყველაფერი. შეფასება უმაღლესი არის. საინტერესოა, რა თქმა უნდა, რამდენი ქვეყანა ჩამოდი საქართველოში საასპარეზოდ ამ ტურნირზე, რამდენად წარმომადგენლობითია. გეტყვით, 51 ქვეყნის წარმომადგენელი ფარიკაობს საქართველოში. ფარიკაობა ევროპაში ძალიან პოპულარულია, ძალიან განვითარებული, ძალიან უმაღლეს დონეზე არის განვითარებული. ფავორიტები არიან ამ შემთხვევაში, სადაც თლიანად საფრანგეთის, იტალიის, რუსეთის, უნგრეთის და თქვა ჩვენი გუნდით და ნახოთ, ჩვენ რაღაც ღირსეულ შედეგებს დადებას ვაპირებთ. ბატონო ზაზა, ისიც რომ უთხრა და განუმარტო ჩვენს ტელემაყურებელს, უფრო დეტალურად გაერკვა ინფორმაციაში, სად ჩატარდება ეს ტურნირი უშუალოდ და ანუ დასწრება რა ეღირება და ამ შემდეგ. შეჯიბრება ტარდება, ესე იგი, ამერიკის საელჩოს უკან მიმდებარე ტერიტორიაზე არის. ახალი თბილისის ტერიტორიაზე. კი ბატონო, ნამდვილად არის იქ შესანიშნავი კომპლექსები. იქ არის ერთი არის ტანვარჯიშის მანეჟი, სადაც ტარდება აღნიშნული ღონისძიება. დასრება არის სრულად უფასოდ, პირიქით ხო ყოველას მოვიდნენ და ესნონ და დამჯერეთ რომ ვინც გეთხოვა ის დაესება და ნახავს ამ აღნიშნულ შეჯიბრებას და ღონისძიებას იმდენად მოეწონება რომ კიდე და კიდე ბევრჯერ არცერთეს არ გააცნობთ სამაში დარწმუნებული ვარ. კი, ძალიან აზარტული არის. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, თქვენ ახსენეთ ამ წარმომადგენლობით იქნება რა თქმა უნდა აღნიშნული ტურნირი და კი არ გვიყვარს წინასწარ საუბარი, მაგრამ მაინც საქართველოს ჩამოთვალეთ თქვენ ფავორიტებს შორის, იგივე რუსეთთან, იტალიასთან, უნგრეთთან, რუმინეთთან ასე შემდეგ და როგორ ფორმაში არიან ჩვენი ბიჭები? ჩვენი ბიჭები არიან შესანიშნავ ფორმაში, მათ რამოდენიმე ძალიან ისეთი ძლიერი შეკრება გაიარეს, უამრავი შეჯიბრებაში მონაწილეობა მოუწიათ. შესანიშნავ შედეგები და ეს სულახლოს წარსულში იგივე ორი წევრი ამ დიდების გუნდში არის ახალგაზრდული შედარებით ნაკრებიდან, ოლიმპიის გახდნენ ევროპის ჩემპიონები. ბიტონო, პრინციპში ამ ასაკში უკვე ეს ერთი ყოლარი ოსტატები არიან. ჩვენი ბიჭები ძალიან ისეთ მომდომებული და კარგად მომზადებულები არიან და არავის არ დაუდებენ ტოლს დამჭერეთ. როგორც ვთქვი, 24 მონაწილით იქნება საქართველოს წარმოდგენილი და ბიჭებთან ერთად იქნებიან ქალებიც. რა თქმა უნდა, კი ყავს შესანიშნავი გოგოები, თუმცა საქართველოს და უდესი პოტენციალი. ყავს ორი ახალწეული რო ეთქვა საქართველოს ნაკრებში, რომლებიც გადმოვიდნენ რუსეთის ფედერაციის ნაკრებიდან, ყოფილი ევროპისა და მსოფლიოს პრიზიორები. მაია გუჩმაზო და დარია ანტონოვა, რომლებიც გამოდიან ჩვენი სახელით. ნახოთ ისინი ღირსეულ სიტყვას იტყვიან სხვა დანარჩენ გოგოებთან ერთად, რომლებიც ასევე ბრწყინვალე მოფერეგავები არიან. საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტის იმყოფება აქ თბილისში და როგორი შეფასება მიცა ამ ორგანიზებას, იგივე დარბას და ასე შემდეგ. ამაზე ის მანამდე, ესე იგი, ევროპის კონფედერაციის პრეზიდენტი 4-ის ოლიმპიური კომიტეტის 4-ის ოლიმპიური ჩემპიონია სტანისლავ პოზნაკოვი ჩამოსული იყო, რომელიც ახაც თბილისში იმყოფება და მისი გენეალური მდივანი მათ ჯერ წინასწარ დაათვალიერეს ყველაფერი და ამჟამად ყველაფერი უკვე შეჯერებულია და ძალიან კმაყოფილებია. პირიქით, უნდა თუ ძალიან ბევრი შეჯიბრები ჩატარდეს საქართველოში, რაც ძალიან აუცილებელი და კარგია. შვენიერი, რა თქმა უნდა, მივესალმები ჩვენს ამ ფაქტს. ძალიან დიდი მადლობა, რომ მოიცარეთ კიდევ და კიდევ ამ პერიოდში ჩვენთან მოსვლისთვის. წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს უსურვებთ ზოგადად საქართველოს ფარიკაობის ფედერაციას და მეც და ლუკას ალბათ არწმუნებული ვართ იმაში, რომ ჩვენ დავასახელებენ იმდენ ამ მომავალში. გელოდებით სულ ყოლას მომბძანდით.
Didi sigurdze. Ra tkma unda mets moutsoda piradat maqurebels chveni gadatsemis rom khari da uchiron kartvel sportsmenebs saintereso da zalyan mishnoloni turniri imarteba tan sakartvelosh kidev ertkhal matloba batono da zamobzanebisatvis gadavide chemdek sasaubro temaze es gakhlaut futsali romoshits mimdinareobs finaluri da pirispireba ertmanets etamashebian tatishvili da telasi pirveli matchi damtavda tatishvilis gamarjvebit angarishit 4-3-4, ახლა კი თელასი ამარცხებს მეტოქეს ანგარიშით 2-3, მეორე შეხვედრა უფრო დაძაბულად მიმდინარეობს, იმასაც შეგახსენებთ, რომ თამაში მიდის ორ გამარჯვებამდე, ძალიან საინტერესო ფინალური სერია გამართა მოკლედ საქართველოს ფუტსალის ლიგაში. მომდევნო თემაზეც რო ვისაუბროთ, ეს უკვე სარაგბო თემაა, საქართველოსში მიმდინარე 20-მდელთა მსოფლიო ჩემპიონატის ჯგუფური ეტაპი დასრულდა, თითოეულმა გუნდმა ჩაატარა 3-3 შეხვედრა თავის ჯგუფში და განლაგება უკვე ცნობილია, თუ ვინ შეხვდება ერთმანეთს პლეიოფის პირველ დღეს. ეს გუნდები არიან ირლანდია, სამოა, ავსტრალია, იტალია, არგენტინა, საქართველო, შოტლანდია, უელსი, ინგლისი, სამხრეთი აფრიკა, ახალი ზელანდია, საფრანგეთი. ინგლისი, სამხრეთი აფრიკა, ახალი ზელანდია, საფრანგეთი უკვე ტურნირის ნახევარფინალებია. საქართველოს ნაკრები კი მე-12 ადგილებისთვის იბრძოლებს და საგულისხმოა, რომ ჩვენ ჯგუფში მყოფი არგენტინა შეხვდა მე-9 ადგილისთვის ბრძოლაში, რომელსაც უარესი ქულათა სხვაობა დაუგროვდა ვიდრე იტალიას, რომელსაც ასევე 6 ბოლო გაშვებული ელოთი სამხრეთ აფრიკასთან, რასაც სავარაუდოდ არავინ ელოდა. Da მოგვიწევს კვლავ მათთან დაპირისპირება პირველ შეხვედრაში. მომდენო შეხვედრაში უკვე ირლანდია სამოა შორის გამარჯვებულს ან დამარცხებულ შეხვდებით. იქიდან გამომდინარე, თუ ჩვენ რა შედეგს ვანახებთ. მე გამარჯვებულს. მომდენო შეხვედრაში, რა თქმა უნდა, ჩვენ 3-ის იმედი გვაქვს. საგზნობლად შესუსტებულმა საქართველოს ნაკრებმა დიდი ანგარიშით დათმო 52-0 საფრანგეთთან თავის ბოლოს შეხვედრა და იმედგაცრუებულით გაქტოვა გულშემატკივარი, თუმცა მომდენო მატჩებში, რა თქმა უნდა, უკეთესი იმედი გვაქვს და თან ვიცით ჩვენი ნაკრების რეალისტური მიზანი ამ მსოფლიო ჩემპიონატზე. Რაც იყო ეს გახდათ ადგილის შენარჩუნება ტურნირზე, რასაც იმედია მოახერხებთ უკვე ბოლო მატჩებში. მომდევნო თემაც სარაგბოა, საქართველო ითამაშებს ზაფხულის ტესტებიდან პირველს და დაუპირისპირდება კანადას. ეს შეხვედრა ხვალ ღამის პირველ საათზე დაიწყება. ბოლოს კანადას უეთამაშებს მსოფლიო ჩემპიონატის მოსამზადებელი მატჩი, ის შეხვედრა დავთმეთ ამ მეტოქესთან, თუმცა ახლა საგზნობლად გადახალისებული და გაახალგაზრდავებული შემადგენლობით ხვდებიან. რა თქმა უნდა, ჩვენ შემადგენლობაშიც არის სიახლეები, ვინაიდან როგორც ვთქვით, გუნდის კაპიტანმა მამუკა გორგოძემ სანაკრებო კარიერა დაასრულა, მისი შემცვლელები მოძებნა, რა თქმა უნდა, სამწვრთნელო შტაბმა და უფრო ახალგაზრდა მორაგბეებით ვართ ჩვენ წასულები ამერიკულ ტურნეში, ასე რომ საინტერესო შეხვედრა გველის წინ. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ეს შეხვედრა დაიწყება ხვალ ღამის პირველ საათზე. ეხლა კი საკმაოდ უსიამოვნო თემაზე მოგვიწევს საუბარი, რომელიც ეხება მოკრივეს, ქართველ მოკრივეს ავთანდილ ხურციძეს. მოგესალმებით, ის დაკავებულია რამდენიმე პირთან ერთად ნიუ-იორკში. მას ბრალი ედება სხვადასხვა დანაშაულში, ანუ იგივე გამოძალვა და ასე შემდეგ. ჩვენ ახლა დეტალებში არ ჩავალთ, უბრალოდ გეტყვით, რომ ავთანდილ ხურციძე ძალიან წარმატებული ქართველი მოკრივე გახლავთ. მოგესალმებით, ის 5-ჯერ ფლობდა კონტინენტალურ ქამარს, ასევე არის 3-გზის მსოფლიოს ჩემპიონი, უბრალოდ 3-გზის ევროპის ჩემპიონი, 4-გზის მსოფლიოს ჩემპიონი და საერთო ჯამში 33 ბრძოლა, აქედან 22 ნოკაუტით აქვს მოგებული, მხოლოდ ორი წაგება ავთო ხურძიზის მაჩვენებელი პროფესიულ საკრიო რინგზე და ნახოთ გამოძიება მიმდინარეობს. სხვადასხვა რამდენიმე წუთის წინ გაჩნდა ინფორმაცია მის Facebook-ის პირად გვერდზე, რომ ის დახმარებას ხოვს საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს და ხელმძღვანელებს აი გაეკვნენ ამ სიტუაციაში და იმედია ყველაფერი მოგვარდება და ძალიან კარგი იქნება, თუ ავთო ხურძიზის ეს ბრალი არ დაუმკისდება და ანუ ის მონაწილე არ იქნება აი ამ რაღაც ერთგვარ კანონიერ ქურდებთან კავშირში. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ის ბრძოლა უკვე გადადებულია ჯერჯერობით ამ ეტაპზე და შეიძლება გაუქმდეს კიდეს ბილი ჯო სანდერსთან უნდა ეჩხუბა მას ჩემპიონო ქამრისთვის, თუმცა ეს ბრძოლა როგორც რო გითხარით გადადებულია. იმასთან ერთად დააკავეს კიდევ ერთი ქართველი სპორტმენი, ლევან მაყაშვილი, რომლის ოჯახიც ასევე აუცილებს განცხადებას, რომ მას არანაირი კავშირი არ ჰქონდა ამ დაჯგუფებასთან. საინტერესოა, რა თქმა უნდა, როგორ განვითარდება მოვლენები, როგორც ჩვენ თქვი დავით, ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც ქართველ გულშემატკივარს უსურს და მათ არ აღმოაჩნდებათ არანაირი კავშირები დასახელებულ პირებთან. გადავიდეთ უკვე ჩოგბურთზეც, ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს როლან გაროსი და პირველი ფინალისტიც გვყავს. ეს გახლავთ შვეიცარიელი სტენ ვავრინკა, რომელმაც უთულეს
და თითქმის 5 საათიან დაპირისპირებაში აჯობა მსოფლიოს პირველ ჩოგბურთელს ბრიტანელ ენდი მარის. Უნდა აღინიშნოს, რომ პირველი სეტი მარი მოიგო 7-6 ტაიბრეიკზე, მეორეში უფრო ძლიერი ვავრინკა აღმოჩნდა 6-3, მესამე ისევ ბრიტანელის გამარჯვებით დასრულდა 7-5, მეოთხეში ასევე ტაიბრეიკზე მოიგო ვავრინკამ, ხოლო აი მეხუთე სეტში უკვე აღარ იყო როგორც ჩანს ენდი მარის გამძლეობა, ფიზიკური მომზადება და გაცილებით უკეთ ფიზიკურად მომზადებული აღმოჩნდა სტენ ვავრინკა. 6-1 მოუგო ბოლო სეტში და გავიდა კიდეს ფინალში. შეგახსენებთ, რომ 2015 წელს სტენ ვავრინკას მოგებული აქვს როლან გაროსის ტურნირი, მას უიმბლდონის გარდა ყველა გრანდსლემის ტურნირი აქვს მოგებული და ნახოთ წელს შეძლებს თუ არა როლან გაროსზე კიდევ ერთ გამარჯვების დაფიქსირებას, რაც არ თუ ისე მარტივი იქნება. დიდი ალბათობა, რომ მისი მეტოქე იქნება რაფაელ ნადალი, რომელიც ამ წუთებში ეთამაშება ავსტრიელ დომინიკ ტიმს. პირველი სეტი ნადალმა 6-3 მოიგო და ახლა იწყება მატჩის მეორე სეტი. ძალიან საინტერესოდ მიმდინარეობს როლან გაროსი, ნადალის ძალა ჩვენ ქართველ ნიკოლოზ ბასილაშვილთანაც ნახეთ და ნამდვილად უმთავრესი ფავორიტია, თუმცა სტენ ვავრინკაც ძალიან კარგად გამოდის გრუნტზე და აქვს მას შანსი ფინალში გამარჯვების. დღეს შედგა ავსტრალიაში ამხანაგური შეხვედრა ბრაზილიასა და არგენტინას შორის და არგენტინა მოახერხა მეტოქის 1-0 დამარცხება, თან რამდენიმე ღირსშესანიშნავი ფაქტიც მოხდა ამ შეხვედრაში, ახალ მწვრთნელთან ერთად პირველად მოიგო არგენტინა. И батон ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო, მე მივადევნე ამ матჩს თვალყური. უნდა აღინიშნოს, რომ განსაკუთრებით პირველ ტაიმში არგენტინელები უფრო უკეთ გამოიყურებოდნენ და მათ გაიტანეს კიდეს გოლი გაბრიელ მერკადო, გოლის ავტორია. შეეხება შემწვრთნელი ახსენე ლუკა დია ხორხე სამპაულის დებიუტი არგენტინის ეროვნული ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოსტზე გამოდგა საკმაოდ წარმატებული და უნდა აღინიშნოს ისიც, რომ 2012 წლის შემდეგ არგენტინის ნაკრებმა პირველად დაამარცხა ბრაზილიის ეროვნული გუნდი და ერთგვარი უსიამოვნო ხუთწლიანი მატჩის უსიამოვნო ნაფსი გატეხეს არგენტინელებმა. იყო ძალიან ბევრი საგოლე მომენტი, როგორც ერთ ასევე მეორე კარტა განსაკუთრებით გაბრიელ იესუსის მომენტი მინდა შევახსენო გულ შემოთქვას. ცარიელ კაცი პრაქტიკულად ვერ მოარტყა ბურთი იქ და ძელს გაარტყა უფრო სწორად და გაანიავა ეს მომენტი გაბრიელ იესუსმა. ძალიან არგენტინის გულშემატკივარს კი ულოცავთ მათ საყვარელი ნაკრების უშუალო კონტინენტი, როგორი მნიშვნელოვანია არგენტინის გულშემატკივრისთვის სწორედ ბრაზილიის დამარცხება, ხანდახან ტიტულის მოგებაზე მნიშვნელოვანიც კი. Да, а сером мец уერთდები ამ მილოცვებს. ისევ საფეხბურთო თემით გავაგზავნოთ, სადღაც 20 წლამდე თამაშობლიო ჩემპიონატზე სამხრეთ კორეაში შედგა უკვე ნახევარფინალები. ფავორიტებად მიიჩნეოდნენ იტალიისა და ურუგვაის ნაკრებები, თუმცა ორივე მათგანი დამარცხდა, მათ მესამე ადგილისთვის მოუწევთ ერთმანეთთან ბრძოლა. იტალია დაუპირისპირდა ინგლისის ნაკრებს, პირველი გოლი მატჩის მესამე წუთზევე გაიტანეს, თუმცა შემდეგ მთელი მატჩი უკვე ინგლისის კარნახით წარიმართა და 3-1 მოახერხეს მათ მეტოქის დამარცხება. ინგლისი პირველი ფინალისტი იყო. მეორე შეხვედრაში ერთმანეთს ეთამაშებოდნენ ურუგვაი და ვენესუელა. აქაც ურუგვაი მიიჩნეოდა უდაო ფავორიტად. პირველ ტაიმში მათ პენალტის გატანაც მოახერხეს, თუმცა შემდეგ ანგარიში გათანაბრდა და პენალტების სერიაში გადაწყდა მატჩის ბედი, რომელიც ახალი წესით, ტაიბრეიკის წესით წარიმართა. ასევე ვენესუელას კარში დანიშნულ პენალტზე, ის უნდა ვთქვათ, რომ ეს პენალტი შეამოწმა ვიდეო რეფერიმაც, რომელიც ამ ტურნირზე დაინერგა უკვე აქტიურად გამოიყენება. და ეს პენალტი გამეორებაზე კარგად ჩანს, რომ რეალურად არ იყო ის წესების დარღვევა, ასე რომ ვერც ვიდეო რეფერი გამორიცხავს ასე სამსაჯო შეცდომებს ფეხბურთში ბოლომდე. ეს ასე არის რაგბიშიც, ბევრჯერ გვინახავს ჩვენ ჩათვლიან არ ჩათვლი ველოები, რომლებიც საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ან და ჩათვლი იყო, ან და არ ჩათვლი იყო და ვიდეო რეფერი არასწორად გადაწყვიტა, ასე რომ არაფრის გარანტია საბოლოო ჯამში ვიდეო რეფერი არ არის, თუმცა რისკს რა თქმა უნდა შეცდომის საგზნობლად დაბლა წევს. აი ესეთი მოულოდნელს არ ვიტყვი, მაგრამ მაინც შედარებით მოულოდნელი ფინალი გვექნება 20 წლამდელთა შორის ვენესუელას გასვლას განსაკუთრებით ალბათ ბევრი ვერ წარმოიდგენდა, მაგრამ სამხრეთ ამერიკელებმა ეს მოახერხეს და ნახოთ ინგლისის წინააღმდეგ რა შეძლებენ ისინი ფინალურ დაპირისპირებაში უკვე. და ნუ ბოლოს გეტყვით, რომ ტატიშვილი ესტეუთელასის დაპირისპირება დასრულდა, 3-2 მოახერხა ესტეუთელასმა გამარჯვება, რაც ნიშნავს იმას, რომ მესამე შეხვედრამდეც მოგვიწევს მოცდა. ორ შაბათს უკვე ამ შეხვედრის ყურების საშუალებაც ექნება მაყურებელს ოფიციალურ სტრიმზე, რომელსაც გვთავაზობს ფუცალის ოფიციალური ვებგვერდი. ერთი კიდევ საინტერესო და უცნაური ფაქტის შესახებ, რომელიც ფეხბურთს დაფიქსირდა აზიის სოფლიო საკვალიფიკაციო ჩემპიონატის, ანუ აზიის ზონიდან სოფლიო ჩემპიონატის საკვალიფიკაციო ეტაპის შეხვედრა შედგა იქ ავსტრალიისა და საუდის არაბეთის ნაკრებ გუნდებს შორის. და ესეთი ფაქტი დაფიქსირდა, უკვე განუმარტოს ჩვენს ტელემაყურებელს რა მოხდა. Ну, აქ დაინიშნა, ასე ვთქვათ, წუთიერი დუმილი, რომელიც პატივს მიაგებდა ლონდონის ტერაქტის დროს დაზარალებულ პირებს, იქ
დაიღუპა 8 ადამიანი, 40-ზე მეტი დაშავდა. ავსტრალიელები ხაზად დადგნენ და წუთიერი დუმილით პატივი მიაგეს მათ ხსოვნას. ხოლო საუდის არაბეთის ნაკრების წევრებმა კი ჯერ მატჩამდეც უარი განაცხადეს ამ ძალიან მნიშვნელოვან ტრადიციაზე, ხოლო შემდეგ კი ხედავთ ახლა თქვენ თვითონაც, რომ ხურდებოდნენ და არიკადრეს, ასე ვთქვათ, ერთ ხაზზე დადგომა და პატივის მიგება. ოფიციალური განმარტება საუდის არაბეთის ფეხბურთის ფედერაციამ გააკეთა მათ თქვენს, რომ ეს მათ კულტურაში არზის და სწორედ ამიტომ თქვენს უარი ბოდიშიც მოიხადეს ამის გამო, თუმცა შემდეგ ჟურნალისტები, რისი ჟურნალისტები არიან, თუ მსგავსი ფაქტები არ მოიძიეს და ბევრი ისეთი ვიდეო გავრცელდა ინტერნეტში, სადაც საუდის არაბეთი ზუსტად ასე ხაზზე ჩამწკრივებული პატივს მიაგებს და გუპულთა ხსოვნას. ასე რომ ეს კულტურულზე მეტად უფრო პოლიტიკური განცხადება იყო ფეხბურთელების მხრიდან, რაც რა თქმა უნდა არ არის მისასალმებელი, პირიქით დასაგმობიცა. რა თქმა უნდა. დღევანდელი დღის ბოლო სპორტული სიახლე, ნაციონალურ ჰოკეის ლიგაში გრძელდება ფინალური სერია. სტენლის თასისთვის იბრძვიან მოგესალებად პიცბურგ პინგვინსი და ნეშვილ პრედატორსი და დღეს გამთენისას პიცბურგში გამართა სერიის მეხუთე დაპირისპირება, რომელიც მასპინძლება ძალიან დიდი სხვაობით 6-0 მოიგეს, ანუ გაანადგურეს თამამად შეგვიძლია ვთქვათ ნეშვილ პრედატორსი. აქ საოცრება ის არის, რომ საკუთარ მოედანზე რადიკალურად განსხვავებულ ჰოკეის თამაშობენ, როგორც ერთი ასევე მეორე გუნდის ჰოკეისტები, იქ არის 5-1, 4-1 სხვაობები და ახლა უკვე 6-0 დაფიქსირდა. სერია გადაინაცვლებს უკვე ნეშვილში, ზეგ გამთენისას გამართება ამ სერიის მეექვსე დაპირისპირება და იქ გამარჯვების შემთხვევაში პიცბურგი აიღებს ტენის თასს და გახდება ჩემპიონი, ხოლო მოქმედი ჩემპიონია მოგეცემათ პიცბურგი, ხოლო თუ დაუშვათ მეშვილმა მოიგო, მეშვიდე გადამწყვეტი მატჩი ისევ პიცბურგის დარბაზში შედგება. Ну, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ყველა სპორტში, საშინაო კედლებს, თუმცა როდესაც გამანადგურებელი ანგარიში თიგებს გუნდიში და შემდეგ ესე უმწეოდ მარცხ ხდება მეტოქესთან, ეს ნამდვილად ცოტა უცნაურია. დღეისათვის სპორტული სიახლეები სულ ეს იყო. ჩვენ გემშვიდობებით ორშაბათამდე, კარგად ბრძანდებით. ნახვამდის.